ხო, დღეს როგორც წინა ზე მოგახსენეთ, დღეს მინდოდა და მინდა კიდეც რომ ნისტის კლასიფიკაცია გავაკეთოთ უკვე პრაქტიკული ამოცანა. ჩვენი შეხვედრები ისე ტარდება ხოლმე, ისე აუდიტორია ზახშიათ იცვლება. ამიტომ ვინც ახლა შემოგვიერთდით სამწუხაროდ შეიძლება რაღაც დეტალებში ვერ გაერკვეთ, მაგრამ მე ახავარ ყოველთვის სადავო პასუხი გაგცეთ. ჩვენ გავიარეთ ძირითადად რაც არის deep learning-ი neuronix-ის მოდელების შექმნით, deep neuronix-ის მოდელზე ვილაპარაკეთ, back propagation-ზე ვილაპარაკეთ და სწავლების მეთოდიკაზე, gradient descent-ზე და back propagation-ზე როგორ ხდება სწავლება, ვილაპარაკეთ რეგულარიზაციებზე, როგორ ხდება რეგულარიზაცია, რომ გადასწავლა არ მოხდეს, ანუ ქსელმა შეიძლება ისწავლოს მარტო ის, რასაც მიცემთ და ვერ განაზოგადოს, ამისთვის ასე ვთქვათ, პატარა ხმაური შეგვაქვს ხოლმე, სწავლებაში ცოტა ტვინსურევთ, როგორც ჩვენ სწავლობთ, როგორც ჩანს. და ასევე იმ პარამეტრებს, რომლითაც ვსწავლობთ, ვინახავთ, ვცდილობთ, რომ რაღაც საზღურებში მოვაქციოთ, იმიტომ რომ თუ პარამეტრი ძალიან დიდია, პატარა ცვლილება, რომელიც მე ამ პარამეტრებში გაივლის, რომელიც ამ პარამეტრებთან ერთად გააკეთებს კომბინაციას, გამოიწვევს დიდ ცვლილებას უკვე პასუხში. აქედან გამომდინარე, პარამეტრების მაინც მცირე ხდება ეს წონები, რაც არის neuronix-ის ის რაღაც საზღურებში ექცევა. დღეს კონკრეტული მაგალითი შეგვიძლია განვიხილოთ, რაც არის ესე ვთქვათ, აი ან თითი ალბათ დედაენის აი დასაწყისი, დედაენის პირველი ასო გერბს ვსწავლობთ, deep learning-ის, ეს არის NIST-ი, ეს არის ხელნაწერი ციფრების ამოცნობა. პირველი, მე მგონი იან ლეკუნმა გააკეთა, ეს არის deep learning-ის Facebook-ის deep learning-ის მიმართულების დირექტორია, მე მგონი, და ასე ფრანგი მეცნიერია, კომპიუტერ საინტისტია, რომელიც ფაქტიურად კონვოლუციური ნეირონიქსელები, ცალკე კონვოლუცია არსებობდა, ცალკე ეს არსებობდა, მაგრამ კონვოლუციური ნეირონიქსელების იდეა ფაქტიურად შეკრა და შემოგთავაზა. ასე რომ კონვოლუციური ნეირონიქსელები მიეწერება და სავსებით სამართლიანადაც იან ლეკუნს. ზუსტად ისტორია და იქ რაღაც დეტალებში ესე კარგად ვერ მოყვები, მართალი გითხრათ. არც დრო გვაქვს და შეიძლება არც ცოდნა ესე კარგად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იან ლეკუნს მიეწერება, სამწუხაროდ სურათი არ დამიდია, ჩემ ბრალია. მაგალითი მე თვითონ გაკეთებული მაქვს TensorFlow-ზე, TensorFlow არის Google-ის ბიბლიოთეკა, არის open source-ი, შეგიძლიათ ასე გადმოწეროთ და დააყენოთ, შეგიძლიათ GitHub-ზე შეხვიდეთ source-ის დაათვალიეროთ და შეგიძლიათ დაკლონოთ და თქვენ თვითონაც ცვლილებად შეიტანოთ და კომიტით შეიტანოთ. და კომიტოთ კიდე შეესთავაზოთ და თუ მოწონებათ აუცილებლად მიიღებენ. აი აქ არის GitHub-ის მისამართი, აქ არის თვითონ TensorFlow-ის ოფიციალური საიტი თავისი ტუტორიალებით და ძირითადად ამ საიტის წავყვები და კიდევ არის ესეთი GitHub-ის რეპოზიტორია TensorFlow Examples ქვია და მაგალითად კონვოლუციური აი ეს NIST-ის მაგალითი იქ უფრო კარგად არის აღწერილი და ამიტომ snapshot-ები იქიდან გადავიღე და მოვიტანე დღევანდელი ჩვენი პრეზენტაციისთვის. ასევე მე მაქვს თვითონ პატა-პატა დავალაგე რაღაც კლასებში დავყავი თვითონზე ეს ჩვენი NIST-ის მაგალითი დავწერე და პირდაპირ შეგიძლია ჩვენც გვაქვს GitHub-ის რეპოზიტორია და შეგიძლიათ გადმოწეროთ დაკლონოთ და პირდაპირ გავუშვათ NIST-ის ტრეინინგი, გაჩვენებთ არც რა არის პრობლემა, პირდაპირ დატრეინინგდება და ასევე მეორე გვაქვს web გვერდივით გაკეთებული მის პრეზენტაციაში გავხსნით მაგასაც, რომ შეგიძლიათ მე ეს თქვენი დატრეინინგებული დატა სადოთ და ნახოთ როგორ მუშაობს. TensorFlow დაწერილია ბირთვი თვითონ ბექენდი, ესე ვთქვათ C++-ზე, ასევე აქვს C++-ი და Python-ის ინტერფეისი, საიდანაც შეგიძლიათ თქვენ თვითონ შეიტანოთ ცვლილება, დაწეროთ მოდელი ააგოთ. მე მართალი გითხრათ Python-ის მომხრევა ძალიან მომწონს და ძალიან მარტივი და ლამაზი ენაა და აქედან გამომდინარე ძირითადად Python-ზე მექნება დღეს პრეზენტაცია, თუმცა არავითარი პრობლემა არ იქნება გამოცდილი ადამიანისთვის ამ C++-ზე გადაწერა ან რომელიმე სხვა მოდელზე იმპლემენტაცია. მით უმეტეს, რომ ვებ-სივრცე სავსეა მთლიანად ღია იმპლემენტაციებით და მაგალითებით. Ну, да, рад მნიშვნელოვანია აქვს GPU-ს ხარდაჭერა TensorFlow-ს და ეს ამის გარეშე, მე მგონი deep learning-ის ბიბლიოთეკა დღესდღეობით უკვე წარმოუდგენელია. ერთი GPU-ს, მულტი GPU-ს ერთ მანქანაზე და ასევე ბევრ მანქანაზე, ბევრი მანქანის ხარდაჭერა, ანუ დისტრიბუცია შეიძლება კალკულაციის და ასევე ბევრ მანქანაზე თითოს და ბევრ მანქანაზე ბევრი GPU-ს გამოყენებათ შეგიძლიათ. მაგალითად 10 მანქანაზე თითოზე თუ 8 ტიტანიქსია, 8 × 3, სადღაც 24000 კორია თითოზე და 10 × 250000-ზე კორზე მეტი, იმიტომ რომ 3070 აქვს ტიტანიქს. კუდა კორები შეგიძლიათ პარალელური გამოთვლებისთვის გამოიყენოთ, რაც აუცილებელია და
რაც ყველაზე მოსახერხებელია უცებელია იმის გარშე ძალიან ძნელია დაატრეინინგოთ რეალური მოდელი. CPU-ზე ფაქტიურად შეუძლებელია. სად ეს არის მთლიანად მათემატიკური გამოთვლები, მატრიცებზე ოპერაციები, ტენზორებზე ოპერაციები, ძალიან ბევრი გამოთვლა ჭირდება თქვა რიცხვით გაწარმოებას, იგივე backpropagations, ესე თქო, ნეირონულ ქსელებში სწავლებას და პლუს backpropagations, როდესაც ემატება თავის რეგულარიზაციები, გამოთვლა უფრო მძიმდება და აქედან გამომდინარე GPU ამისთვის უალტერნატივოა. ჩქარია, ოპერაციები ერთმანეთთან ძალიან ახლო კონტაქტში არიან, ცვლადები ერთმანეთთან ძალიან ხშირად, ინფორმაცია ძალიან ხშირად იცვლება და მაგალითად ისეთ სისტემაზე როგორც არის Hadoop, თქვათ, ან Mesos-ი, ან Spark-ი რო გამოიყენოთ, თქვათ, რომელიმე ერთ-ერთზე დაფუძნებული ხო, მაინც ვერ არის ისეთი ეფექტური და ისეთი სწრაფი სწავლება, რადგან აქ დისკზე ჩაწერა და დისტრიბუციული კომპიუტინგი, თუმცა არის მაგის მაგალითად დისტრიბუციული კომპიუტინგი არ ხდება ისე როგორც რისთვისაც აგებულია ეს ჩემი ჩამოთვლილი სისტემები. თუმცა არსებობს იტერაციული რედიუსი ესეთი მიდგომა და Deep Learning 4G არის ესეთი ბიბლიოთეკა Java-ს და Scala-ზე იმპლემენტირებული, რომელიც ამ იტერაციული რედიუსით მრავალ მანქანაზე, თქვათ 50 სპარკის მანქანაზე შეიძლება ასწავლოთ ეს მოდელს, მაგრამ 50 მანქანის ეფექტი დაახლოებით არის 1 GPU, ისიც არა ტიტანიქსია, იქ ჩვეულებრივი მაგალითად GeForce-ი, ვთქვათ 950 ზე რა ის მე მგონი არის. აქედან გამომდინარე GPU არის უალტერნატივო ჩვენ შემთხვევაში. თუმცა ადრემე დინამოხსენებაზე ვილაპარაკე, რომ არსებობს სხვადასხვა ტიპის პროცესორები, პირდაპირ ჰარდი Google-ს ჰქონდა თავის პრეზენტაციაში TPU Tensor Processing Unity, რომელსაც იყენებს თავის cloud-ში, რომელიც მთლიანად ადაპტირებულია და მოგებულია Movidus-ი არის კომპანია, IBM-ს აქვს, აკეთებენ მთლიანად hard-ს, მთლიანად ადაპტირებულს და მორგებულს deep learning-ისთვის, ან machine learning-ისთვის, უფრო deep learning-ისთვის და ძალიან ეფექტურია მაგათი გამოყენებაც ალბათ. მაგრამ არ მიცდია GPU-ზე, Amazon-ზე მიცდია და ეფექტი არის განსხვავება არის ძალიან დიდი და ძალიან ისეთი ხელმოსაკიდი. NIST-ის დატასეტი, ანუ რაზეც უნდა ისწავლოს, გატესტოს და ვალიდაცია გააკეთოს, ეს არის ხელნაწერი ციფრები დატასეტი, რომელიღაც კომპანიის თანამშრომლებს დააწერინეს, ასევე ჰაისკულის ანუ მაღალი კლასების მოსწავლეებს აწერინეს და მოაგროვეს ეს დატასეტი 55000 იმიჯია, მე მგონი ხა რაზეც ვასწავლით ჩვენ და რაზეც გავუშვებთ, არის 28-28-ზე პიქსელი grayscale-ი, ხო, შავ-თეთრი. და სინამდვილეში არის 20-20-ზე და აქვს საზღვარი გაკეთებული, რომ მაინც ცენტრალიზება მომხდარიყო ამ სურათების და საერთოდ, როდესაც საქმე ეხება deep learning-ს, ეს კლასიკურ შემთხვევაში, თუმცა inception-ს აქვს ამაზე კარგად გაკეთებული, კლასიკურ შემთხვევებში ჯობია ხელით დააყენოთ ერთ ზომაზე სურათები, მაგალითად OpenCV-ი არის არაჩვეული ბიბლიოთეკა, მე ასაც ვიყენებ ხოლმე, არსებობს სხვა და სხვა ბიბლიოთეკები, რომ ან სურათები დაკროპოთ, შეამცირეთ და დაკროპვის და resizing-ის სხვადასხვა მეთოდები არსებობს, თვითონ TensorFlow-საც აქვს თავის ბიბლიოთეკაში image resizing-ის API და შეგიძლიათ ისიც გამოიყენოთ. Google-ის inception-ის მოდელში თვითონ აკეთებს, ნებისმიერი სურათი შეგიძლიათ მიცეს და თვითონ აკეთებს resizing-ს, ანუ დაამუშავებს, თქვა. სწავლების როგორც სწავლების პროცესში, ასევე ინტერფეისის გამოძახების და prediction-ის პროცესში, როდესაც თქვენ ასწავლ ქსელს გამოიყენებთ. Ну, ამ შემთხვევაში პირდაპირ ყველაფერი მზად არის ჩვენთვის და შეგვიძლია პირდაპირ გამოიყენოთ. ეს არის მაგალითი NIST-ის ციფრების Google-დან მოიძიე და განმოწერე. აი მაგალითად თუ ხედავთ, აი მაგალითად ორიანი რამდენიაირად არის დაწერილი. აქედან ძირითადი შტრიხი ალბათ არის ის, რომ უნდა ქონდეს თავი და უნდა ქონდეს კუდი. ძალიან ცუდია, რომ დღეს არ გვესწრება Tango ჩვენი მეგობარია, რომელიც ფაქტიურად თვითონ ხო, ნისტი არა, ეს არის ხო ჩაშენებულია მე მგონი deep learning-ი გონებაში, იმიტომ რომ ძირითადად ხვდებოდა ხოლმე, რომ აი ხა ამ შტრიხით აი ეს ამას გააკეთებს. მანქანა და Tango ერთნაირად prediction-ს აკეთებდნენ და ერორი ძალიან ცოტა იყო მათ შორის. აკინა ძალიან ცუდია, რომ არ გვესწრება, რომ დატასეტზე თვალი შეეებო. არა, უშოს მე ვნახავ და მაჩვენებ ნისტს. ხვდებით, ნუ 4-იანი, 6-იანი კიდევ არის აი მაგალითად აქ. ეს ალბათ სხვა ხალხის დაწერილია და ეს სხვა ხალხის დაწერილია. ეს ნუ ცოტა დიდიც არის, სულად გაფართოებულია. აი მაგალითად 5-იანი 28-28-ზე სიღრმე 1 აქ. ეგიდან გამომდინარე, რომ 3 RGB ჩენელები არ ჭირდება, ხო? მე ვარ მე ძალიან ძლიერი კომპიუტერ ვიჟენში იმიჯების, ესე ვთქვათ, ცოდნაში, აღარ ვარ ესე ძლიერი იმიჯების სფეროში, მაგრამ დაახლოებით ხვდები რა არის საქმე და ის ჩემზე კარგად ეკვოთ. ალბათ კარგად მიხვდებით რა შეასაქმე.
ფუნქციები ძირითადი, რასაც გამოვიყენებთ, ეს არის კონვოლუციური ფუნქცია. კონვოლუციაზე ბატონო პაატამ ჩვენს აი საწყისებში წაგვიკითხა, რაც ხდება. Rectify linear, ესეთი არის არა გაწრფივება, ანუ ჩვენ წრფივი მოდელი რო არაწრფივად ვაქციოთ, რა თქმა უნდა, არაწრფივი მოდელი მაინც ორი სიტყვით ვიტყვიო, არის ძალიან მოხერხებული, ვიდრე წრფივი მოდელი არის საკმაოდ მყიფე, ამოცნობისთვის არაწრფივი მოდელი არის საკმაოდ flexible, ხო? მოქნილი. რო ამოცანები კლასიფიკაცია ან რეგრესია შის უფრო გავზარდოთ. ხო? და მაქსპულინგი გამოიყენება, მაქსპულინგი და გამოიყენება ამ შემთხვევაში. პულინგი არის ერთ-ერთი შრე კონვოლუციურ ნეირონულ ქსელებში, პულინგს ვიყენებთ, ეს არის როდესაც კონვოლუცია ჩამოივლის ეს მატრიცად ამოჭრის ჩვენს პაჩებს და აგროვებს, შეკრიბავს, აქედან ამოიღოთ მაქსიმუმები. ამ შემთხვევაში მაქსიმუმ შეიძლება საშუალო, ჩვენს შემთხვევაში ვიყენებთ მაქსიმუმს, ხო? აი ეს არის დავიმახსოვროთ ისეთი შტრიხები ჩვენი სურათის, რომელიც არის მნიშვნელოვანი. ხა გზაში ვამ ხა საუბრობდით. თქვენ შეიძლება ნახოთ, გავიცნოთ ერთმანეთი, დავიმახსოვროთ, ხო, ბევრი იმიჯი დაამუშავა თქვენმა გონებამ, ჩემი, ხო, ბევრნაირად. რამდენიმე რაღაც პერიოდი ვიცნობთ ერთმანეთს და უკვე ცნობს, თქვათ, ხო? და ნუ ახლა დღესაც მოვედი, უკვე შეიძლება ასაკმაც თავის კვალი დავანიშნე, ცოტა მოვსუქდი, თქვა წვერი მოუშვი, ქუდი მეხურა და შემხედავთ, აუცილებლად მიცნობთ, ხო? ძირითადად თუ ძალიან დიდი დრო არ არის გასული, უილევა როგორ ახარ. ამ შემთხვევაში თქვენ დაიმახსოვრეთ ისეთი შტრიხები ჩემი, რომელიც იყო მნიშვნელოვანი და რაღაც შტრიხებით აწყვეთ ჩემი სურათი და რაღაცეებმა იმხელა ცვლილება, პატარა ცვლილება იმით, რომ წვერი მქონდა თქვა და ქუდი მეხურა, ეს არა პატარა ცვლილება, მართალი გითხრათ, ძველი მიდგომისთვის, ხო? Ну, ბევრი სიმაღლით იმახსოვროს და მე ვერ ვიმახსოვრე ხოლმე და ხალხი ხვდება მესალმება და არ ვიცი, ვინ მოიკითხო რა პასუხი გაუცე. ვერც იმას ვეუბნები, ვერ გიცანი, იმიტომ ისე ფამილიარულად ხდება ხოლმე მოსვლალება როგორ ახლა. მე უხერხვება უცხა, ხო, უბრალოდ ეთქვა გამარჯობებოდიში, ვერ გიცანი, ასე რომ გადაგეხვევა ადამიანი. და ძახშიათ ეგეც მომსვლია ხოლმე, არ ვიცი, მე ვერ დავიმახსოვრე იმის შტრიხები და იმათმა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი შტრიხი დავიმახსოვრეს იმა. აა, შეთყვეს სახეზე ვლაპარაკო, თქვა, კომპიუტერში თუ ველაპარაკებია, სურათს ნახავს ჩემსაც და ძველი კლასელი იტყვის, რომ უილევან როგორ ახარ, აი მოგზებნე ინტერნეტში 50 ლარი ხوار გექნება. ეს რა თქმა უნდა ხუმრობთ, მე კარგი კლასელები ყავდა კობაროვში. ხო და მაქს პულინგი არის ფაქტიურად ამ მნიშვნელოვანი შტრიხების ამოკრეფა კონვოლუციური შრის შემდეგ. ნისტის თლიანი სქემა ჩვენ შემთხვევაში ქსელი არის ძალიან მარტივი, იმიტომ რომ ნისტი არის პატარა, არც ისე სურათი არის ძალიან მარტო 88-ზე პიქსელი, ერთ სიღმე აქვს ერთი, აქედან გამომდინარე ძალიან რთული სქემა აღჭირდება. პირდაპირ მალტილეიერ პრესეპტრონზე რო გაუშვეს, ანუ პირდაპირ ნეიროქსელზე, რომელსაც აქვს ყველასთან კავშირი, ხო? რო გაუშვეს ნისტი და ტრეინინგი და თქვა, მიიღო რაღაც 90%-ზე ცოტათი მეტი სიზუსტე. და კონვოლუციის შემთხვევაში ზერთი კალკულაციები გაცილებით უფრო მსუბუქია კონვოლუციის შემთხვევაში, იმიტომ რომ იქ მატრიცად არის და პატარა შტრიხებს იღებს და წონების გაზიარება ხდება ერთმანეთში, მე პულინგი განზომილების დაწევას აკეთებს. განზომილება არის ფაქტიურად ექსპონენციალური ზრდა, ხო, ჩვენი კალკულაციის რაც მეტია განზომილება, იმდენჯერ გვესდება ყველა პარამეტრი. ერთი კი არა, ყველა, ხო, ფაქტიურად ხდება ექსპონენციალური, ხო, ну, ესეთი ავარდნა ხდება ჩვენი იმის, ხო, კალკულაციის რესურსების ზდა, ხო, რაც გჭირდება. აქედან გამომდინარე, მაქს პულინგი განზომილებას რო დაწევს, ეს ძალიან დიდი შვება ნეირონული ქსელისთვის ამოცანის გადასაჭრელად და შეიძლება ითქვას, რომ ორი კურდღის ერთად დაჭერა ხდება, იმიტომ რომ პირველი მნიშვნელოვანი შტრიხების ამოცნობა და დამუშავება ხდება და მეორე განზომილების დაწევა. Ну, конволюция ამასთან ერთად უზრუნველყოფს წონების ერთმანეთში გაყოფას, ხო? რამდენიმე матриცაა, ხო? რამდენიმე матриცა, თქვა, შეიძლება 5 იყოს, 6 იყოს матриცა, რომელიც დადის ერთი ერთ შტრიხ, ერთი ტიპის შტრიხებს იღებს, მეორე ტიპის შტრიხებს იღებს და წონა ყველა ნეირონს თავისი არ აქვს. ყველა პიქსელზე თითო წონა არ გჭირდება. ფაქტიურად გჭირდება სულ, თქვა, 5-5-ზე матриცა, 3 ცალი, ხო? როდესაც პიქსელი 28-28-ზეა გაცილებით უფრო დიდია, ხო? 700 რაღაცაა, ხო? აქედან გამომდინარე კონვოლუციური ნეირონული ქსელი ერთი როჩქარია, მაგრამ სიზუსტე უფრო კარგი აქვს აღმოჩნდა. ამოცნობის სიზუსტე 99%-ამდე 98-97%-ია. ნისტის, აი ამ ძალიან მარტივი ქსელის შემთხვევაში, როდესაც თანამედროვე ქსელებს 152 და 1000-ზე მეტი შრეც კი აქვთ. მაგალითად, რეზიდუალური ქსელი, რომელმაც გამოიმარჯვა, მე მგონი 152 შრე ქონდა. 152 კონვოლუციური fully connected ქონდა ბოლოს 3 შუაში ეს რეზიდუალური შრეები.
ხო? 152 და არის ქსელები, რომელსაც აქვს იგივე რეზიდუალური, რაც უფრო ღრმა, რეზიდუალური, რაც უფრო მეტი აქვს, შრემით უფრო კარგად მუშაობს და არის 1000 რაღაც შრიანი და ხო წარმოგიდგენთ ამ ხელ რესურსი ჭირდება ჯერამის სწავლებას. ეს არის როგორი რა გვირჩევნია, სიზუსტე თუ დრო? ამიტომ ძალიან ხშირად ყველაზე ეფექტურად იყენებენ ხოლმე ესეთი ქსელია VGG, რომელიც 2014 წლის გამარჯვებულია ImageNet-ის Oxford-ის Visual Group რაღაც ქვია და ქსელსაც VGG დაარქვეს, დამოიწყდა მაგათ ჯგუფის სახელი. არის VGG 16, VGG 19 და VGG 100 არ მახსოვს რამდენი შრე აქვს. ძალიან მარტივი არქიტექტურაა, მე მოვიყვან მაგის მაგალითს და ძალიან ეფექტური, საკმაოდ ეფექტურია. 2013-ში იყო ინსეფშენი Google-ის, რომელმაც გამოიმარჯვა, მე იყო 14-ში VGG, 2012-ში სადაც გადატრიალება მოხდა AlexNet-მა რო გამოიმარჯვა, AlexNet-ი ერქვა კონსოლის ქსელს, VGG ერთ ცოტათი უფრო ძიმე ამ AlexNet-ზე, მაგრამ 2 წლის მერე გამოიმარჯვა, მეორე წელს კი არა, მეორე წელსვე კი არა, მესამე წელს გამოიმარჯვა და იყენებენ მაგას, იმიტომ ძანჩქარია. სად 19 შრე და სად 1152, ხო? საკმაოდ მაღალია, გააჩნია თქვენ რას იყენებთ. UDP TCP-ს არ იყოს, ჭირდება თლიანი მონაცემი თუ ჭირდებათ რაღაცის ჩაგდება, ხო? და არ არის პრობლემა. ახლა გამარჯობა, გაჯობა, გითხასა, გაჯობა, ახლა გაიგებ. ხო და შეიძლება თქვა რომ ესია, ან იგივე იმიჯებში რაღაცის პოვნა, როდესაც ჭირდებათ, შეიძლება რაღაცები გამოტოვოთ, არ არის აუცილებელი, ხო? არ არის აუცილებელი ყველა მანქანის თქვათ დარღვევა ნახოთ, რამდენიმე რომ ნახოთ და დააჯიარიმოს, ამოიცნოს და რაღაც ერთი პატარა დეტალი ვერ ამოიცნოს, ეს საკმარისია მაინც ჩვენი მიზანი იმის არის, რომ შემცირდეს ხალხმა რა არგვიოს და არა ის, რომ რაც შეიძლება ბევრი დავაჯარიმო და არ დააკმაყოფილოს ორი კაპიკიო, ესე არ არის, ხო? მიზანი არის, რომ ხალხმა შეამციროს და საკმარისია ის ნახოს. ანალოგიურად სხვა ამოცანებშიც, ხო, რაღაც შეფასების და ანალიზის დროს ზუსტად ყველა მონაცემი არ ჭირდება, შეიძლება ჭირდებათ საკმაოდ ცოტა მონაცემი და უბრალოდ თქვენ რაღაც საერთო სურათი დახატოთ. რაკენა გამონდინარე ოღონდ არქიტექტურის შერჩევა ხდება იმის მიხედვით, როგორია ამოცანა, რას გვეკითხება ამოცანა. ამ შემთხვევაში ძალიან მარტივი ქსელია. და იმიტომაც არის დედაენა, ხო? ამ შემთხვევაში არის კონვოლუციური შრე, rectify linear. Rectify linear არის ფუნქცია, რომელიც არის ყველგან 0, სადაც x-ი არის 0-ზე ნაკლები და არგუმენტი, სადაც 0-ზე ნაკლებია 0-ია, 0-ის ტოლზე 0-ია და შემდეგ არის პირდაპირ არგუმენტის ტოლი. ანუ რო წარმოიდგინოთ ნახაზი, დაფაზ გადასვლა კარგი იყო, როგორ დამავიწყდეს. ეს არის, ხო? და სადაც არცი. ხო, წარმოიდგინეთ, ეს არის აი ესეთი ფუნქცია. რამდენია? 10-15 წუთი, ხო? აი ესეთი ფუნქცია, ყველგან 0-ია, სადაც x-ი 0-ზე ნაკლებია და სადაც 0-ზე მეტია უკვე. ყველა აი აქ არის 0. ეს ძალიან ეფექტურია, რაც ფიობისთვის ძალიან ჩქარია ამაზე გამოთვლა ვიდრე სიგმოიდზე, რომელიც საკმაოდ გლუვი ფუნქციაა და ამაზე წარმოებულების გამოთვლას მithumetes რიცხვით გაწარმოება, ხო, ცოტა უფრო მეორე რესურსი მოითხოვს, ეს ძალიან ჩქარია, ხო, უბრალოდ ტექნიკური ფუნქცია, 0-ზე თქვათ, რომ წარმოებული არის 0. 0-ში არ წარმოდება, რა თქმა უნდა, კუთხე აქ და ვერ გავაწარმოებთ, მაგრამ თქვათ, რომ უბრალოდ წარმოებული არის 0 და დანარჩენში გავაწერო, რომ ორი წფი ფუნქცია, ორი წფი ფუნქციის წარმოებული არაფერი არ არის. უბრალოდ ორი ifია, ხო, აქ თუ არის, ეს არის, იქ თუ არის, აქ 0-ია და იქით კონსტანტა. Rectify linear, მე ისევ კონვოლუციური შრე იწება თავისი რელუ აქტივაციით. პატჩინგი მოხდება კონვოლუციური, თამოჭრა მოხდება, მე რელუ აქტივაცია მოხდება, შემდეგ ისევ max pooling-ი და ბოლოს ორი ცალი fully connected layer-ი აქვს, ძალიან გადამული layer-ი. ანუ fully connected ყველა ყველასთან კავშირი, ბოლო ორი ცალი. ანუ სად ეხლა ყველა რო ყოფილიყო ესეთი, რამხელა რესურსია, ხო, ყველა ყველასთან კავშირი და სად ეს? ხო, გამოთვლებში ადამიანი რო დაფიქრდეს, შეიძლება ზუსტად გამოთვალოს, მაგალითად 5-5-ზე თუ აკეთებ კონვოლუციას 22-დან. რამდენად უფრო ცოტა გამოცვლა ჭირდება, ვიდრე მთლიანად მიერთებული ქონო და backpropagation-ის გათვალისწინებით, ან თუნდაც პირდაპირ გათვალისწინებით, როდესაც უკვე ნასწავლი აქვს და პასუხს გვეუბნება. Input-output-ის სიჩქარე შეიძლება ON-ის დროც კი დავთვალოთ, ხო? რამდენი რესურსი ჭირდება. შეიძლება კი ადვილია მაგის დათვლა, უბრალოდ ბევრ გამოცვლას იწვევს და არ შევიწუხოთ ეხლა თავი. არა. Input-ი ხო შემოდის? ფული კონექტეთ ორი. არა, ეს უკვე აუტპუტია. ერთი ჰიდენი ფული, ხო, მოდი, ფული კონექტეთ ერთი ჰიდენია. კი, აქ ხდება დროპაუტები. აქ არ მოხდება დროპაუტები. აი, აქ ხდება მე დროპაუტები. აი, უბრალოდ სქემა რო ნახოთ, ხო? 28-28-ზე სურათი ამოიჭრა, დაპატარავდა, თქვა და გადავიდა
შემდეგ უკვე hidden layer-ებზე. იმაზე fully connected layer-ებზე, ხო? 4-იანი მიიღო და ამუშავა. ცოტა უფრო კარგად რო ვნახოთ, აი 5-5-ზე матриცა არის, ეს გაივლის ესე матриცა, ნაბიჯი არის 1. ანუ ეს матриცა ეს არის რაღაც სურათი, რომელიც სინამდვილეში არის პიქსელების матриცა, შეგვიძლია წარმოვიდგინოთ. უბრალოდ матриცა თარა ტენზორად თავის სიღრმესაც თუ დავითვალისწინებთ, ხო? და თუ დროსაც გავითვალისწინებთ და ვიდეოს ვამუშავებთ, მაშინ 4 განზომილებიანი ტენზორი გამოვა. ამ შემთხვევაში 3 განზომილებიანია სინამდვილეში სიღრმე. ამ შემთხვევაში სიღრმე 1-ია და მოდი დავანებოთ თავი, ხო? იქ როგორც იყო ნახაზე. ამოჭრა, როდესაც ხდება კონვოლუცია, დადის აქ 5-5-ზე, ნუ რაღაც матриცა ესე, თითო-თითო ნაბიჯით. შემდეგ აქ წამოვა ეს матриცა. რა თქმა უნდა, და დააჯამებს ხო ამ матриცის ჯამს, ხო? არა, ამ матриცის ნამრავს პიქსელებზე. სიმაღლეში ხო ჯამია, ხო პატარ матриცა ხდება, ხო? ისევ 5-5-ზე იქნება ამ შემთხვევაში. არა. არა, ამ შემთხვევაში აი უკვე ერთი კონვოლუციისთვის შედის ერთი რიცხვი. ერთი პატარა ნაბიჯისთვის შედის ერთი რიცხვი, მაგრამ ზუსტად იგივე რაღაც არ და ერთი ზევიდან მე ქვევით ჩამოდიხართ ვიდეოს აგძელებს და ამ იმის ხო. კი, კი. ერთი სტეპი არის ჩაულებრივი არქეტი გუნჯამი თუ რა? არა, ფუნქციებია თქვა თაკაც. როუზე და ან 25 პიქსელს აი ასე. იგივე რო გააკეთოთ. იგივე რო გააკეთოთ, რაც ფული კონექშენის შემთხვევაში იყო, ხო? ეს ხო იყო ზონა გამრავლებული ძინა აქტივაციაზე. უბრალოდ матриცების შემთხვევაში ესე იყო. I და G-ს თუ დავარქვევთ, A U-ი იქნება, ეს L-ი, ეს L-1 ლეიერის. და აქ ცვლილებას განიცდის, სადაც მიდის, საიდანაც მოდის, ხო? აქ მიდის, იდან მოდის, ჟიში, ჟიდან მოდის, იში მოდის, ხო? ცვლილებას განიცდის წინა, ხო? და ჯამდება 1-ში. ანუ ჟი იცვლება აქიდან, წინა ლეიერში რამდენიც იყო. ანუ აქტივაცია, პიქსელი მრავლდება იმაზე, ხო? იგივე წარმოიდგინეთ, ოღონდ პატარა პაჩში. პიქსელი მაგას დადის. აქ ხუდა, აი, ანუ გუდიშე. ეს ხო იყო ფული კონექტედის შემთხვევაში. ყველა წინა, ყველა შემდეგი, ყველა ყველასთან კავშირში. და, ну, ანალოგიურად ეს და სულ ყველა ყველასთან კავშირში იყო და რაღაც წონებით, ხო? ამ წონას დავარქვათ საიდან მოდის და იყოს სად მიდის. ვინ ვარ ჩვენ? საიდან და სად. მოდი ესე ვქნათ, ну, იჟი იყოს კაი, კას წერე ხოლმე აქ. იცვლება აქ ვიღებთ რას? ამაჯამოს, ხო? და მე გავატარებთ ჩვენ შემთხვევაში rectify linear-ში, ხო? ეხლა წარმოიდგინეთ, აქ კი გავაკეთოთ ესე პატარა ამოჭრათ. იგივე გავაკეთოთ აქაც, ხო? ორი матриცა გადავავლოთ ერთმანეთზე, რაც იყო ის матриცა, გადავავლოთ მაგრამ თვითონ აი ერთი პაჩისში ეს უბრალოდ ჯამია თითოეული პიქსელის თუ შეიძლება პაქტიცებიც საშუალოა. აი ინპუტი матриცაა რა თქმა უნდა. აი ეს თითოეული სტეპის მე ინპუტი არის матриცა. და აი ინპუტი თუ ვექტორი, матриცა თუ ვექტორი. არა. თითოეულ სტეპზე ჩვენ ავიღეთ აი ეს 5-5-ზე პაჩი და აქედან გამოვთვალეთ ერთი მნიშვნელობა. ერთი მნიშვნელობა. აი, ეს ხუთ ამ 5-5-ზე კიდე რიცხვები წერია შიგნით. შიგნით ამ матриცაში 5-5 матриცაში აქვს თავისი წონა. წონები, ხო? არა. ნაწილი წერია, რაც ამოვჭერით აქიდან და გადავამრავლეთ შესაბამის წონებზე. ხდება ნაწილი და არა რაღაც 5-5-ში არის 5-5. ხო, დადის და ამ თითო-თითო ნაბიჯით და აკეთებს ორი матриცის ნამრავლს და შეჯამებას. ატა უნდა წაგეკითხა თქვენს კონვოლუციის შესავალი, მაგით ომინდო და ფილტრი ქვია, ხო?
იგივეა, მე ისე თქვა მინდოდა, იგივეა რა, ფული კონექშენი, ოღონდ შეამცირეთ და პატარა პატჩი აიღეთ. ესე უფრო აბნე, იცი რატომ მე ბეპროპაგეიშენზე რომ მოვყვეთ, ამის ბეპროპაგეიშენი როგორ ხდება, მართლა იგივეა ბეპროპაგეიშენის შემთხვევაში, უბრალოდ ზომა. ეს რა თქმა უნდა, რა ძინა ზეგეთ რა ფაქტურა ფიქსორა აი პატარა პაჩი დადის, ნუ ნაბიჯი შეგვიძლია ორიც მიუთითო თქვა და ორით გადახდეს ხოლმე. სტრაიდი არის კიდე რამხელათი შეგვიძლია რაღაც მიუმატოთ, იმიტომ ის ხო ერთია ნაბიჯით, მაგრამ მთლიანად ვერ ამოჭრით თქვა, მთლიანად ვერ გაივლით. რაღაცას უმატებენ ხოლმე აქეთ, რომ ზუსტად იგივე ზომის მიიღონ შემდეგი მატრიცაც. და ესეთი მატრიცა შეიძლება რამდენიმე იყოს, წონების მატრიცა და თითო პატარა ესეთ ჩრეს გააკეთებს, ხო? თუნდაც დააპატარავებს ამას, მაგრამ სიმაღლეში მოუმატებს. ანუ რამდენიმეს დაალაგებს ეს. შემდეგ ამაზე ჩამოივლის max pooling-ი. შემდეგ ისევ უბრალოდ ჯერ გაივლის rectify linear-ში, გაივლის ამ არაცფი ფუნქციაში, შემდეგ ჩამოივლის ისევ max pooling-ი. შემდეგ ისევ მოხდება, ხო მივიღებთ უფრო პატარა მატრიცას. მერე კიდე გაღრმავება მოხდება ამის, კიდე ამოპაჩვა მოხდება, ესე ამოჭრა ხდება ამ ფილტრით, კიდე ჩამოივლის ეს ფილტრი. შეგრიბავს ესე ამ რიცხვების მატრიცას მიიღებს. იმაშიც მოხდება max pooling-ი, იმაშიც მოხდება rectify linear, შემდეგი max pooling-ი. და ამ შემთხვევაში 1 2 3 4 გვაქვს ხო ეგეთი. სინამდვილეში ამას ერთ ჩრეს ეძახიან კონვოლუციას თავის max pooling-ით, თავისი კონვოლუციით, rectify linear-ით და max pooling-ით. ერთი ლეიერი, შემდეგი ლეიერი და მეორე ორი fully connected ლეიერი. რომელიც საბოლოოდ აკეთებს ხოლმე კლასიფიკაციას. თუმცა fully connected ლეიერში ის მაგივრად რიგ შემთხვევაში საბოლოოდ რაც მიიღეთ ამის გაბრტყელება ხდება ვექტორად, ასე ვთქვათ, матриცის, матриცა ხო იყო ესეთ გადალაგება. ჩამ აი ესე წარმოიდგინეთ матриცა და ჩამოვიდა, შემდეგი ჩამოვიდა და გადავექტორდა, ასე ვთქვათ. გადავექტორება ხდება და შემდეგ ხდება შედის უკვე fully connected layer-ში. როგორც ინპუტი, ხო? აი ეს რომ რამდენიმე არის ეს კვადრატი, ვერ მეგულობ, აი ეს ერთი კი არა გაქვთ. აი ერთ ცალ პატარა матриცას აქვს რაღაცა წონა, ხო? თქვათ გაქვთ 5-5-ზე, ხო? ესეთი შეიძლება ბევრი матриცა გქონდეს. ერთი ამოიღებს ესეთ შტრიხს, მეორე ამოიღებს ესეთ შტრიხს, მესამე ამოიღებს ესეთ შტრიხს, მეოთხე ესეთ შტრიხს. ამიტომ უკვე ერთმანეთზე დაედება ეს. ერთი სურათიდან თავიდან შემოვა ერთი. მერე უკვე რამდენიმე გახდა, ხო, სხვადასხვა матриცებით. მერე კიდე ბევრი გახდა, ხო? აი ეს რამდენიმე კიდე იმდენჯერვე გაიზარდა. მერე კიდე უფრო ბევრი გახდა, გაიგე? პულინგი უბრალოდ მერე ამ განზომილებებს დაწევს, დაავიწროვებს. შემდეგ ეს გაფრთხელდა და შევიდა fully connected layer-ში. მიხვდით? პატჩი არის ბევრი, ხო? აი ეს 12 შეჩერდა რამდენი ხდება. არა, 5-5-ზე რა ხან აიღე? ადვილად მიხვდები, რომ პირველი შესვლის მერე 5-5 ერთით იყო, ხო? ერთი სურათი შევიდა და ხო, რასაც გამო ამიდან რაც გამოდის უკვე 32. 5-5-ზე გაატარე თითო ნაბიჯი ჩიგნით და რამდენ ცალს მიიღებ. ხო, 23 გამოთვალოთ, მოიცა? 1 რა მომენტ არის ფსანო. ეს ვიზუალური კი, რა თქმა უნდა, ერთი ნაბიჯით მიდიხართ. 5-5-ზე რო გაკეთეთ ერთი პროგრამაცია, ამ 4-5-ზე. პირველი და მეორე ერთი ნაბიჯით აქეთ წავიდა. მესამე აი ესე წავიდა, ვთქვათ. რა თქმა უნდა, overlapping-ი უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ თანხდება შტრიხების ამოღება. ამას შენ უთითებ, ამ შემთხვევაში ერთია ნაბიჯი. რაღაც შემთხვევაში თუ ესა ბოდიში ბატონებო თან აღარ ისმის, სხვა და იწერება.
რაღაც შემთხვევაში რამდენად სიზუსტე გინდათ და შტრიხების რამდენად ზუსტად ამოღება გინდათ. სურათი რამ ხელა, იმის მიხედვით შეიძლება ორი ნაბიჯი გააკეთოთ და უფრო ნაკლებად ხდება ოვერლაპინგი და შტრიხების უფრო ნაკლები რაოდენობის მოძებნა მოხდება. როდესაც ბევრია, როდესაც პატარაა ნაბიჯი, მაშინ შტრიხების უფრო ზუსტად ამოღება, მაგრამ კალკულაცია უფრო მეტი. შტრიხების უფრო მეტი ამოღება ხდება, მაგრამ კალკულაციაც აქედან უფრო მეტი გჭირდება. მაგალითად, მესამე უკვე ესე იქნება. მეოთხე ისე უკვე ესე. აი შეგვიძლია აი აქ გაჩვენოთ ჩვენ შემთხვევაში არის აი ეს ეფექტი. ანუ ნუ ახლა 4-4-ზეა 5-5-ზე არ არის მატრიცა, მაგრამ ამოღება აი ეს არ ხდება დამატება. ზოგჯერ სტრაიტს უკეთებენ, პადინგს უკეთებენ, ანუ უმატებენ გვერდზე და რამდენი ნაბიჯი წავიდეთ. აქ ორგანზომილებაზეა ლაპარაკი, ჩენელები აქ არ ჩანს. აი მაგალითად ეს ხო. ფულ პადინგი. same patting unda იყოს. და შემდეგ მაშინ ერთი ბატონი პატას კარგი იქნება რომ შემდეგში ძალიან პატარა ის გააკეთოს უბრალოდ. ეს არის ოდესაც სურათის ცოტა ასე ვთქვათ გაუხშოება ხდება ამის მაგალითი და ამას დეკონვოლუციის შემთხვევაში იყენებენ. ნაბიჯი უფრო დიდია, ოდესაც შეგვიძლია ესე დავინახოთ კონვოლუცია როგორ დადის და ესეთი მატრიცა ერთი კი არა რამდენიმე არის და აქედან გამომდინარე თითო ხო წარმოშობს ერთმა წარმოქმნა ეს თქვათ ხო შემდეგმა კიდე ეს და აქედან ხდება უკვე სიგანე აქედან ხდება უკვე სიგანის დამატება სიმაღლის დამატება რამდენიმე ცალია ესეც სურათ წარმოიქმნება უფრო სწორად პიქსელების რაოდენობა ეხლა დაუბრუნდეთ ჩვენ პრეზენტაციას და პლეისა და აქვს ამაზე ჩვენ ვიყავით. ნუ ეს არის წონების და იმგენის რა ქვია წონების და ბაიასების ინიციალიზება TensorFlow-ს შემთხვევაში. TensorFlow-ს შემთხვევაში ცვლადებს წინასწარ აღწერთ, აქ უბრალოდ dictionary მაქვს გაკეთებული. და ჩათვალეთ რომ როგორც ვთქვათ ტიპიზირებულ ენებში უბრალოდ ტიპის ხდება random normal განაწილებით ხდება ალბათობის random normal განაწილებით უბრალოდ ნორმალური განაწილებით ხდება შემთხვევითი რიცხვების შერჩევა წონებისთვის ჩვენ ხო თავიდან ვაზრებთ რაღაც შემთხვევითი რიცხვებს ნულები არ გამოდგება იმიტომ რომ ნულების შემთხვევაში წავლა ფაქტურად შეუძლებელია ხო მიდის და აღმოჩნდება რომ არაფერი არ არის ხო ნულზე გადადის ყველაფერს ნულზე გამრავლება ხდება ეს ხელით შევიდანოთ რა ის 64-ით კიკი აქ ყველაფრის ინიციალიზაცია ხელით ხდება. შემდეგ უკვე აქიდან გამომავალი იქნება 7-7-64-ზე და იქიდან უკვე გამოვა, შემდეგ უკვე fully connected-ი, ანუ მთლიანად გადამული წონები უნდა იყოს 7-7-64-ზე 1024. და შემდეგ უკვე ბოლო ლეიერზე იქნება 1024-დან ამ ლეიერებს უკვე ჩვენ თვითონ განსაზღვრავთ, უნდა წარმოვიდეს რამდენი კლასიც გვაქვს. ეს ხელით აქვს უკვე აწყობილი. ბაიასები ზუსტად იმდენი იქნება, რამდენი შესაბამისი შემოვალი და გამომავალი იქნება, ხო? რამდენი გამომავალი იქნება, იმ გამომავალზე ჩაებმევა ეს ბაიასები. ეს მინდა რომ სახში გამოთვალოთ, ყველა. ჩავერთოთ ცოტა. ნუ ეს TensorFlow ეს არის ჩვეულებრივი ფუნქცია, რითაც ხდება წონა, შემავალი იმიჯი, პიქსელების ტენზორი, აქედან გამომდინარე, გამრავლება შესაბამის წონების მატრიცებზე, სტრაიდი, ანუ რამდენი ხდება ნაბიჯი სიგრძეში, სიგანეში, სიღრმეში და პირველი განზომილება, მართლა გითხრათ, ამ შემთხვევაში არაფერ მნიშვნელობას არ აკეთებს, ხო? სიგრძეში, სიგანეში, სიმაღლეში და დროში საერთოდ ხდება ნაბიჯი და აქ მე თუნდაც ვერ ხდება პირველი განზომილება, ანალოგიურად კერნელის საიზი პულინგის შემთხვევაში, ანუ 2-2-ზე ხდება, 2-2-დან ხდება მაქსიმალური სარჩევა. არა, როგორც მაქს პული ხდება უკვე აქიდან გამომავალი მნიშვნელობის, ხო? 2-2-იანი სტრაიდით, ანუ 2-ცალი 2-2-იანი მატრიცით ხდება ამოჭრა მაქსიმალური მნიშვნელობების. ანა იქიდან მე რაც გადმოვიდა უკვე კონტ 1 რაც გახდა, ხო?
იმის კონვოლუცია ხდება უკვე შემდეგი წონებით, შემდეგი ბაიასებით და შემდეგი მაქსფული ხდება. ეს არის კონვოლუციური შრეების აღწერილობა ტენზორფლოუში, შეგიძლიათ პირდაპირ კოპი-პეისტით გამოიყენოთ და თქვენ თვითონ ჩაწეროთ თქვენს ინტეგრებულ გარემოში. აბა რა სიზამს ხა? შენიერია. მოდი ახლა ეს გავალამაზოთ, რაღაც ესეთი გავუკეთოთ და ნახოთ რა სიზამს შენი აუცო. აა დაიჭირა. აი ამოიცნო ხო? ვთქვათ ახლა წესით ეს თუნდაც ამოიცნოს ხო ადვილად. არავითარი პრობლემა არ აქვს. ну вкват амазерас ისავს შეგვარ წვია ამას ახლა ადამიანი ვერ მიხვდება კარგად მაგრამ აბა ესე აი საუბრობა იყოს ერთ-ერთი ეს ზედა ფაზიქტორი. მაგალითად ესე. დევონ. ხო. ვაი. აი ეს რა არის? ეს უკვე ხოლმეა. ის წერტილი. ეს წერტილი აბა. ხედავთ, აი აქ დიაგონალები დაიგნო. რაღაცები დაიგნო რა ხო და სკელი ხალხი ჩაკიდეო. ცხრას გავს ხო? მე რაღაც. ეს ვუტრიალები. ხო, 55°. ესე რაღაც ჩამოწი. კონტროლდა და ჩაოდა, წაღერავებულად როცა ამის სამი ეგო თვითონ გააკეთე ერთ-ერთი მეორე. კარგი. აი ეს ასურობის ჩანკა. მაგ ეს ეთი იყოს ხო? აი ეს ეთი იყოს ხო? წერტს არ ვიცი რატო სოსოსო, მე არ სვოდა. ვაი ხურა. აი ეს ხა ძალიან მარტივი ამოსაცნობია, ხო? აა. ეს ამცეს 5 უფრო უნდა ყოფილიყო ეს რა. ხო, დახრიშია შეიძლება. ეს 5-5 არ არის, ის ხო არ არის ბერული. 3-3 არ ყოფილი. როგორც კი თავი წაეზარდა ცოტა. აბა ეხლა თქვენ თვითონ თუ ხვდებით ხო, იმიტომ რომ რაღაც ესენი არ გაითვალის წინა სიცარიელი ვთქვათ, არ გაითვალის წინა აი აქ და აქ. და ეს კუთხე ოდნა უკვე დახრისკენ წავიდა და საშუალოდ მაინც რუიანს გამოვიდა. ზუსტად აქ მაქს პულინგის ეფექტი იყო, რომ დახრილი ცოტა და მახინჯი ეს ხა ხუთიანი შეიძლება ადამიანებს შორიდან შეხედოს ცოტა ისე ბუნდოვნად დააკვირდე, რუიანსაც მიამსგავსო ეს თავი რომ მოუშალო, ხო, ესე. დიდ სურათს ხო, აი პატარასო შეხედავ აშკარად ხუთიანი. პატარასო შეხედავ აშკარად ხუთიანი, იმიტომ რომ პატარა არის ჩვენთვისაც უარ გასაგები და გასაგები და ის პიქსელებს უყურებს და არა პატარასურად შორიდან. ჯერჯერობით, ყოველ შემთხვევაში. თუ რაღაც შემთხვევაში ვასწავლი თქვათ ჩვეულებრივ დიდ კონვოლუციას, შეიძლება ამას სურათი გადაუღო და მიცე და უფრო კარგად ამოიცნოს ხუთიანი ვიდრე აქ არა ამ შემთხვევაში მართლა პიქსელი პიქსელზე ვაძლევთ, ეს 28-ზე პიქსელია და ვაძლევთ პირდაპირ. და 7-იანი რომ ენახა რა. დაგვაეჭო 7-იანი. 300-ში დავტო. აი 7-იანი შუაში ხალხს რა უკეთებენ? ის 1-იანი ეჭვება. აუ ხალხს გავაეჭო შუაში რა უკეთებენ? შეიძლება იფიქრო 2-იანი, რატომაც არა კუდი და თავი. მეორე კუდი არა, კუდი აქვს ზევი. აა პრეზენტაციაში ალბათ გახსოვთ რომ ნახეთ ორიანების ძალიან დიდი ჩამონათვალი. სლაიდშოტებსაც უნდა უდავდეთ, იქ შეიძლება გაიტები იყოს. ძალიან დიდი ჩამონათვალი არის. აი ორიანების.
აი მოსაც კუდი საერთოდ არ აქვს, აი. აი, აი. აი, აი. ну это кое-что не есть цере норианებს და ჩვენ 7-იანებს ვეძახით მაგას. 7-იანებს ყოველ ისე ვიტრე 2